რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. გესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ესაა გადაცემა წახნაგები. მე უძღვები ამ ლიტერატურულ გადაცემას. გადაცემაში ჩვენ გვაქვს რამდენიმე რუბრიკა და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რუბრიკა არის Habent sua fata libelli, რაც სიტყვასიტყვით ნიშნავს ციგნებსაც თავისი ბედი აქვთ. და ჩვენ ვილაპარაკებთ ერთ ციგნზე, რომელსაც დიდი ბედი აღმოაჩნდა მსოფლიო ლიტერატურაში. ეს არის რომანტიკული მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი დიდი შედევრი, გუსტავ ფლობერის მადამ ბოვარი ციგნი, რომელმაც მართლაც გამოიწვია დიდი მღელვარება, იმდენად რომ ეს იყო ციგნი, რომელიც სასამართლო დავის საგანი გახდა. საქმე ის გახლავთ, რომ ისეთ ქვეყანაშიც კი, როგორც არის საფრანგეთი, სადაც თითქოს ასეთი ამ არ უნდა მომხდარიყო, ვიღაცამ და ვიღაცებმა უჩივლეს როგორც გამომცემლობას, ისე ავტორს ამ უზნეო ციგნის გამო. ხო, მინდა გითხრათ, რომ მთელი ბავშვობა ფიქრობდი, რომ დადგება დრო, როდესაც მომეცემა უფლება წავიკითხო მადამ ბოვარიმ, თო რაღაცა ძალიან ადრე ასაკში ავიღე ხელში და მშობლებმა დამიშალეს და მითხეს არ არის ეგ შენი ასაკისო და მე დამჯერი ბავშვი აღმოჩდი მაგ შემთხვევაში, სხვა შემთხვევაში არა, მაგრამ არ წავიკითხე მაშინ და მე წავიკითხე და სულ მაინტერესებდა რა წერია ამ ციგში ისეთი, რომლის წაკითხვა ბავშვს არ შეუძლია. ვკითხულობდი ამ თვალით, პირველად ვკითხულობდი ამ თვალით, სულ ვეძებდი ისეთ რამეს, ასეთ ბავშვები ვეძებდით ხოლმე ციგნებში. ახლა არც მინდა გავიხსენო, როგორი იყო გაცრეცილი ზოგიერთი ციგნი, მაგალითად ჩოჩარა ამა თუ იმ გვერდზე, იმის გამო, რომ იქ რაღაცა სცენები იყო ისე აღწერილი ნატურალისტურად, რომელიც იწვევდა ბავშვების სერიოზულ ინტერესს და აღთქმას. ამას ვეძებდი მადამ ბოვარიში და რას ვკითხულობ მადამ ბოვარიში? ვკითხულობთ ასეთ რამეს, რომ წავიდნენ ისე გიროდოლფი და ანა, ისა მადამ ბოვარი ემა და ემა დანებდა. დამთავრდა ყველაფერი ისე, აი ამის გამო, რომ დანებდა ემა, თურმე ყოფილა სასამართლო პროცესი. ანუ თვითონ სცენები კი არ აღელვებს თურმე ესე იგი ფრანგულ ზნეობას მაგ დროს, ანუ თვით ის ფაქტი, რომ ქალმა ქმარს უღალატა, თურმე ყოფილა სერიოზული უზნეობის ნიმუში, რომ ავტორმა იგი არ გაკიცხა და არ დაგმო. არა, ავტორმა გაკიცხა და დაგმო კი არა, როდესაც მისი პერსონაჟი გაკიცხეს და დაგმეს, ავტორმა განაცხადა მადამ ბოვარის სემოა, მადამ ბოვარი მეს მე ვარო. ეხლა როდესაც პორტრეტი მისი ცნობილი არის, გუსტავ ფლობერი, ესეთი სუკანი სახის კილვაშებიანი, ბაკენბარდებიანი კაცია, ნუ ნამდვილად არეთქმის ახლა რომ ემა ბოვარის გავს რაიმეთი გარეგნულად, რა თქმა უნდა, აშკარად არის კაცი და თან არ არის ძალიან ლამაზი კაცი. ხოლო ემა კი იყო პატარა, მაგრამ ძალიან დახვეწილი და ძალიან ლამაზი. ყველას უნდოდა ემა ბოვარი ისეთი კარგი იყო, ასე ვთქვათ. გამოიწვია, როგორც გითხარით, სასამართლო დავა ამ რომანმა, რომელმაც აღელვა სხვა შორის ის ჩვენი დრო რო ყოფილიყო, გამოცემლობა ჯგუაზე არ იქნებოდა სიხარულით, იმიტომ რომ ეს აწევდა და აწევდა ტირაჟს და მოუტანდა სახელს და დიდებას და მაშინდელი გამოცემლობა ძალიან შეჩქვიფდა და შეწუხდა და რომ წაეგოთ ეს საქმე ძალიან მძიმე იქნებოდა, იმიტომ რომ ჟურნალში გამოცემულ წიგს ერჩოდნენ და მას ბედი თულ სასამართლო დაადგენდა, მას იმის ბედიც არ ექნებოდა, რომ ავტორის სიცოცხლეში გამოცემულიყო წიგნად. მაგრამ სასამართლო პროცესი არ მიკვირს არა, რომ საფრანგეთში ხდებოდა, სადმე სხვაგან ყოფილიყო, არ ვიცი რა მოხდებოდა, მაგრამ საფრანგეთში ეს სასამართლო პროცესი ავტორმა და მისმა წიგნმა მოიგეს მათ და ეს ციგნი უკვე გამოიცა ციგნად ამის შემდეგ და გახდა პოპულარული და მერე და მერე იზრდებოდა მისი პოპულარობა იმდენად, რომ ახლა იგი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოპულარული ციგნია. როგორც წესია, ესეთ სიყვარულის სასიყვარულო რომანებში ხან უფრო წინაც კი აყენებენ, ხან მოყვება ხოლმე ანა კარენინას და ახლობით ერთ პოზიციებზე არიან, თუმცა აბსოლუტურად განსხვავებული ციგნები. რა არის ემა ბოვარი? რა ციგნია ემა ბოვარი? უპირველეს ყოვლისა უნდა გითხრათ, რომ ემა ბოვარი, მადამ ბოვარი ეს არის
არა მარტო მკითხველებისა ყველი წიგნი, ეს ამ წერლებისა ყველი წიგნი, იმიტომ რომ ფლობერი არის არა მარტო მკითხველის მწერალი, ფლობერი კიდე წერლების მწერალია, იმიტომ რომ ფლობერი არის პროფესორი, ფლობერი აკადემიკოსი, წერლობის ასე ვთქვათ ცოდნე კაცი, რომელიც გვასწავლის როგორ უნდა წერა. ისეთ იყო ისეთი ამოცანები, რომელიც გადაწყვეტა ლიტერატურას არ შეეძლო. მაგალითად, ჰომეროსთან ხასიათის საკითხები ვერ გამოავლინა ხასიათი და ვერ შეცვალა ხასიათები, გასაგებია, იმიტომ რომ პერსონაჟის კონცეფცია ჯერ არ არის ჩამოყალიბებული. შემდეგ ჩნდება ფსიქოლოგიზმი პერსონაჟებთან, მაგრამ ვერც მაგალითად ვერგილიუსი ვერ ახერხებს, რომ ყველა პერსონაჟი რაღაცა ხასიათად წარმოვიდეს. რუსთაველი პირველი ავტორია მსოფლიო ლიტერატურაში, რომელმაც სრულყოფილი ხასიათები შექმნა და ვერც ვერავინ მერე დიდ პოემებში ეს ვერ გამოიმეორა, სანამ გოეთემ ფაუსტი არ დაწერა და იქ ერთი კლიანის ხასიათი არ შექმნა. მაგრამ რუსთაველი ამ თვალსაზრისით არა მარტო პიონერი, არამედ ის ინარჩუნებს, ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზულ ადგილს მსოფლიო ლიტერატურაში და ეს არ ამგონია, რომ მარტო ჩემი ან ვინმე ქართული აკვიატება იყოს, მე მგონი ეს საკმაოდ ობიექტური რამ გახლავთ. აი, არ არის ამდენ ხალხს, ვინც მე ჩამოთვალე, არც უფიქრია და ვერც შეძლებდა, რომ პერსონაჟები ერთმანეთისგან მეტყველებით განესხვავებინა. ეგ წარმოუდგენელი იყო. ჰომეროსთან რომ კითხულობ მე რაღაც ადგილს ფრაგმენტს ბერძნულად, იქ რომ თქვა, რომ აი ეს ვიცანი ახლა ამას აშკარად ამბობს ესა და ეს პერსონაჟი, ასე არასდროს არ არის. დიახ, რა თქმა უნდა, თუ რაღაცა სისულელეს ჩადის, ის ალბათ უფრო აგამემნონი იქნება და თუ რაღაცა ცვიერებას ჩადის, ის უფრო ალბათ იქნება ოდისევსი, მაგრამ სინტაქსურად, ლექსიკურად, გრამატიკულად, გერწერულად, მათ შორის განსხვავება არ იქნება. ხოლო ფლობერმა განისრახა ეს ამოცანა და შეასრულა ეს ამოცანა. მან აჩვენა, როგორ ლაპარაკობს მაგალითად უნიჭო ადამიანი. მან აჩვენა, როგორ ლაპარაკობს ნიჭიერი ადამიანი. მან სხვა შორის ამ რომანში ყველაფერი აჩვენა, რაც კი შეიძლებოდა. რაც კი წერლობა, აი ტექნიკურად წერლობა რა არის, თუ კი ვინმეს უნდა წერა ისწავლოს იმის მიხედვით, როგორ წერენ სხვები, უნდა ავიღოთ ფლობერი. იმიტომ ფლობერი ესაა მასწავლებელი, წერალთა მასწავლებელი, ესაა ზღაპრული ძალის წერალი. აი ეს რომანი კი არის შედევრი ამ თვალსაზრისით. შევხედოთ ჯერ კომპოზიციას. კომპოზიცია არის ძალიან თავისებური, ძალიან მარტივი სიუჟეტია, ძალიან მარტივი სიუჟეტია. პროვინციაში ცხოვრობს ოჯახი, ქალს მოსწინდა პროვინციული ცხოვრება, მოუნდა რაღაცა სხვა. ეს რაღაცა სხვა გამოიხატა იმაში, რომ გაიჩინა საყვარლები, საყვარლები ძვირი დაუჭდა, ძვირი ბევრი გადაიხადა, ვერ შეძლო ვალების გასტუმრება და თავი მოიკლა. აბატონო მთელი სიუჟეტი. მაგრამ ამ სიუჟეტის უკან დგას მეორე ამბავი, ნიჭიერებისა და უნიჭობის ამბავი. მადამ ბოვარი პროვინციამ კი არ დაახრჩო მარტო. მადამ ბოვარი დაახრჩო ქმრის უნიჭობა. პირველად მსოფლიო ლიტერატურაში უნიჭობა გამოცხადდა დანაშაულად. ფლობერის გარდა ვინ გაბედავდა ასეთ რამეს? როგორ შეიძლება ადამიანთა მიხვიდა და უთხრა შენ დამნაშავე ხარ, იმიტომ უნიჭო ხარ? ღმერთმა არ მისცა და ამისი ბრალია. ხო, ღმერთმა არ მისცა, მისი ბრალი არ არის. ნუ ასე შეგო ჩვენ ადამიანები ხო? ფლობერი არ არის ადამიანი, ფლობერი ამ შემთხვევაში იქცევა როგორც მწერალი, როგორც მწერალი ღმერთი. და ის ამბობს, ბოვარის პრობლემა, შარლ ბოვარის პრობლემა არის ის, რომ იგი არის უნიჭო. უნიჭობა არ შეიძლება. უნიჭობა უნდა დაისაჯოს. შარლი დამნაშავეა, იმიტომ რომ უნიჭოა. Ну, რა თქმა უნდა, ამ სიტყვებით ის არასდროს არ იტყვის, მაგრამ შარლ ბოვარის მიმართ მას სიმპათია რა აქვს. წარმოიდგინეთ, კაცი, რომელიც იმდენად გულუბრყვილო იყო, რომ ვერ დაინახარო ცოლს, საყვარლები ყავდა, რომელიც შემთხვევით აღმოაჩინა ეს მისი ცოლი მოკვდა, თავი მოიკლა, ვერ მიხვდა რატო მოიკლა, ვერაფერს ვერ მიხვდა და შემთხვევით აღმოაჩინა სხვენზე მიმოწერა რუდოლფთან და იქიდან გაიგო, რომ ცოლს თურმე საყვარელი ყოლია და ესეც აპატია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგრამ ამან მოკლა. ამან მოკლა შარლი. შარლ ბოვარი არის ამ ნაწარმოების მთავარი პერსონაჟი სინამდვილეში. რა თქმა უნდა, რომანი ემაზეა, ემა სიყვარულზეა, მაგრამ შარლ ბოვარი არის ამ ნაწარმოების მთავარი ფონი. რა არის შარლ ბოვარი? შარლ ბოვარია სა ცხოვრება. ცხოვრება ეს მისი აზრით, ამ წერილის აზრით, ცხოვრება არის უნიჭობა. შარლ ბოვარი არის საფრანგეთი.
და საფრანგეთმა მიიღო ეს გალაწუნება, რომ აი ეს ხარ შენ. ანუ ბევრი ადამიანი ხო ამ ქვეყანაში, მათ შორის საფრანგეთში. ბევრი ადამიანი ხო, ჩვეულებრივია, ნორმალურია, ანუ შარლია. და ეს საშინელი ბრალდება არის ნაციის მიმართ. მადლობა ღმერთს, ბევრი ასე არ აღიქვა ეს წიგნი. და იმ ბრალდებაში, რომელიც სასამართლოში იყო, ეს ნაწილი არ ჟღერდა, თუმცა ეს ნაწილი, რა თქმა უნდა, ადგილზე არის. ყველა ფრანგისტვის, ვინც კითხულობს ამ წიგნს, ის ხვდება რა არის ეს. ეს არის ასეთი ნამ. შარლი დაიბადა სხვაჩვენს ექსპოზიცია გრძელი აქვს ძალიან თავიდან, სწორედ იმიტომ, რომ შარლი უნდა წარმოადგინოს. იწყება რატომღაც პირველ პირში ვიღაცა იგონებს, შეიძლება ეს თვითონ ავტორი იყოს, აი იგონებს პირველ პირში, თუმცა ნაწარმოები მესამე პირშია დაწერილი. ვიღაცა იგონებს, რომ შემოიყვანეს საკლასო ოთახში შარლი. და შემოიყვანეს შარლი, რომელიც არ შეესატყვისება ამ საკლასო ოთახს, არ შეესატყვისება ამ კლასს, არ შეესატყვისება ამ ბავშვებს, ამ ბიჭებს, რომლებიც იქ სწავლობენ, იმიტომ რომ მეტისმეტად, როგორ გითხრათ, ესე იგი მეტისმეტად არა შესაბამისი არის, მეტისმეტად სოფლელი არის, მეტისმეტად პროვინციელია და მეტისმეტად თავისებური ქუდი აყურავს და ქუდის აღწერას ეძღვნება 2-3 გვერდი. ქუდი არის, ასე თქვა, შედევრი უნიჭობის, იმიტომ რომ ძალიან რთული ქუდია. ყველანაირად არის შეკერილი, ყველა ადგილას რაღაცა არის გაკეთებული და ამ ქუდის აღწერაში, რა თქმა უნდა, ჩანს ისიც ამ ქუდის პატრონი რაკაცია. როდესაც ქუდების დაგდება არის მოდაში, ბიჭები აიგებენ ქუდებს და აყრიან ხოლმე, ეს ვერ იმეტებს ამას, იმიტომ ეს ქუდი არის შემოქმედება, მთელი ისა ჩაქსოვილია მასში, უნიჭობას, რომ შეუძლია ბევრი შრომა. ერთხელ მახსოვს ჩემმა ერთმა ახლობელმა, რომელიც უცხოეთში ახლა, მითხრა, რომ ეს კაციობი კაცაზე ამბობდა, რომელიც მის სტრუქტურაში მუშაობდა, არისო ძალიან ზარმაციო. იმიტომ რომ რაღაცებს ვერ აკეთებს კარგათო. მე ვთხარი რომ აი შენ როგორ არ გესმის კაცო, როგორ არ გესმის თუ ეს კაცი ზარმაცი კი არ არის. ეს კაცი პირიქი ძალიან შრომის მოყვარეა და ის რომ არ გამოზდის, სწორედ იმიტომ არ გამოზდის, რომ შრომობს, ბევრ შრომობს. ბევრ შრომობს და ხვეწ, ხვეწ, ხვეწ და გამოდის ის რაც გამოდის. აი ასეთი კაცი არის შარლ ბოვარი, რომელიც არის ექიმი. ახლა წარმოიდგინეთ რა არის უნიჭო ექიმი. Ну, ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ რა არის უნიჭო მწერალი? უნიჭო მწერალი ეს არის საშინელება, მაგრამ ბოლოს-ბოლოს მასთან ერთად ცხოვრება შეიძლება არ წავიკითხავთ მას. აი გასულ. უნიჭო მწერალი ჩვენი საფრთხე არ არის, ჩვენთვის საფრთხე არ არის. უნიჭო პოლიტიკოსი ცუდი ამბავია თუ ხელში ყავართ მას და უნიჭო ექიმი ცუდი ამბავია თუ ხელში ჩავარდით. აი შარლი არის უნიჭო ექიმი. ძალიან გაუჭირდა ეს ექიმობა, ამის მოპოვება იყო ძნელი მისთვის. სწავლა უჭირდა. სწავლა უჭირდა, დედა ეხმარებოდა, ყველა ეხმარებოდა, როგორც იქნა ჩააბარა გამოცდა, როგორც იქნა იშოვა პრაქტიკა და როგორც იქნა გაიხადა იმითაც, რომ ერთშვენიერ დღეს მოტეხილი ფეხი მოარჩინა. ესე უმარტივესი შემთხვევები უყარდა სიგიჟემდე, როგორც ექიმს, იმიტომ რომ იცოდა მაგ შემთხვევაში რა უნდა გაეკეთა და მოარჩინა. ეს ფეხი აღმოჩნდა სწორედ ვინმე რუოსი, რომელსაც ყავდა ახალგაზრდა ქალიშვილი და ეს ქალიშვილი ემა რუო მოეწონა შარლს. შარლს რა თქმა უნდა ყავდა უფროსი ცოლი, რომელიც მას არ უყვარდა, მაგრამ რომელმაც რაღაცა ქონება შეუქმნა, ეს დედამისის სიდია იყო და ეს ცოლი სხვათა შორის იმ სუთას აეჭვიანდა, რომელსაც შეატყო, რომ მოუმატა სიარულს, მაგრამ მოუმატა სიარულს, იმიტომ მისი პირველი სერიოზული წარმატება იყო მართლა მოარჩინა ფეხი. მოტეხილი ფეხი გლეხს მოურჩინა და დადიოდა და სერიოზულად, ალბათ მისთვის სამაყო იყო ეს დიდი საქმე, რომ ჩაიდინა ფეხი, რომ მოურჩინა და იქ ახალგაზრდა ქალის ინტერესი მოიპოვა შალმა. ანუ გარეგნულადაც ნორმალური იყო, შეხედავთ, ნორმალური იყო, ნორმალური საშუალო სტატისტიკური ფრანგია. მაგრამ მის მიმართ წაყენებული არის პრეტენზია. ყველა ელოდება, რომ იგი საშუალო სტატისტიკური არ იქნება, იგი უნდა იყოს რაღაცნაირად გამორჩეული ფრანგი ხარ, რაღაცა გამორჩეული უნდა იყოს. სხვა ჩვენ ქართველებსაც გვაქვს ეს მოთხოვნა ადამიანისგან, რომ რაღაცით უნდა გამოირჩეოდე და უნდა იყო გამორჩეული. ეს უსამართლო მოთხოვნაა მესმის სოციალურად, მაგრამ ხატრულად ეს არის მაღლის მოთხოვნა. ადამიანი უნდა იყოს ნიჭიერი. რაღაცა ტალანტი მას აუცილებლად უნდა ჰქონდეს. მწერლებს აქვთ ეს პრეტენზია. მწერლები ძალიან უცნაური ხალხია, რა თქმა უნდა, ისინი მართალი ამაში არ არიან. რა თქმა უნდა, მადლობა ღმერთს, ისინი არ მართავენ ქვეყანას. სწორად აძევებდა მათ თავის სახელმწიფოდან პოეტებს პლატონი შესაძლოა, მაგრამ ეს წერალი ასეთია. მოითხოვს, რომ ეს კაცი იყოს გინდა თუ არა ნიჭიერი.
აი პირველი ტალანტი გამოავლინა და საფრთხეში ჩაიგდო თავი, იმიტომ რომ ლამაზი ქალი მოიყვანა ცოლად. ჭკუაზე არ არის სიხარული, შარლი, ეს ნაჩვენებია. შარლი, იმით კი არ არის ცუდი, რომ არ უყვარდა ან რას ამ პირიქით, ძალიან უყვარდა ემა, თავზე ევლებოდა, უბრალოდ ვერ ხვდებოდა ამ ქალს რა უნდა გაუკეთოს. ეს ქალი კი ფიქრობდა, ის მონასტერში იყო გაზრდილი, წიგნები ჰქონდა წაკითხული, განათლებული ქალი იყო ემა, ფიქრობდა, რომ სიყვარულია, ქმარია, რაღაცა კარგს ფიქრობდა. და ფიქრობდა ალბათ იმაზე, რომ ამ ქმარს ექნება წარმატება, რომ იტყვიან, რომ ემა არის აი ნიჭიერი ექიმი არის. ძალიან სერიოზულად აქვს ამას მნიშვნელობა ადამიანის ასე თქვა წარმატება საზოგადოებაში მისი ცოლისთვის ექნებოდა ამას მნიშვნელობა მაგრამ შარლმა წინ ვერ წაიწია ამასობაში როგორ მოისვენებდა ისე ფლობერი თავისთვის ყველაზე საძულველი ტიპაჟი რო არ გამოეყვანა ამ ნაწარმოებში არის ხალხი რომელიც ეზიზღებოდა ამ შესანიშნავ წელს ესა ეგრეთ წოდებული ახალი ბურჟუაზია ახალი ბურჟუაზია ძირითადად მან წარმოადგინა აფთიაქარ ომეს სახით. ქართულ თარგმანში ხომე ქვია, მაგრამ ვიცით რომ ფრანგებს ხ არ აქვთ, ამიტომ ვიქტორ იუგო და ხომე ვაპატიოთ ქართველებს ჰიუგო და ხომე ქართულ თარგმანში. ომე არის კაცი, რომელიც არის ახალი ბურჟუაზიის კლასიკური წარმომადგენელი. ნახევრად განათლებული იმიტომ რომ გაუნათლებელი ჯობია, იმიტომ რომ პრეტენზია მაინც არ ექნება. ნახევრად განათლებული გახსოვთ რა თქვა თავის დროზე შესანიშნავად თქვა დიდმა მოაზრონემ ანტიკურობის ყველაზე დიდმა თავმა და ტვინმა პლატონის მასწავლებელმა სოკრატემ. მან თქვა რომ მე მარტო ის ვიცი რომ არაფერი არ ვიცი, მაგრამ აღვემატების სხვებს რომელთაც გონიათ რომ რამე იციან იმიტომ მე ის მაინც ვიცი რომ არ ვიცი. მან თქვა რომ უვიცობა ეს იკეთია იმასთან შედარებით, როდესაც შენ რაღაცა გგონია რომ იცი. აი ომე არის კაცი, როდესაც გონია რომ რაღაც იცის. მათ შორის მას ეჩვენება აფთიაქარ კაცს ეჩვენება რომ ექიმობა იცის და ეს პრეტენზიები როგორც აი ნებისმიერ პროფესიონალს აღიზიანებენ მოყვარულები. ნებისმიერ პროფესიონალს, აი ყველა არქეოლოგმა და არქიტექტორმა და ანტიკურობის სპეციალისტმა იცის რა უბედურება გააკეთა შლიმანმა, როცა დაანგრია ფაქტობრივად არქეოლოგიური ძეგლი. თუმცა სხვები მას პატივს სცემენ სწორედ იმის გამო, რომ არავის არ ჟეროდა, რომ ჰომეროსი ისტორიული იყო და იმან ისტორიულობა დაამტკიცა, მაგრამ მისი დილეტანტობა აღიზიანებდა მაგალითად სერ არტურ ევანს, რომელსაც კრეტა გაათხარა და თქვა, რომ კიდე კარგი აქ არ მოსულა და იმას ეს არ უქნია და არ დაუნგრევია. მე არ ვიცი კარგი იქნებოდა თუ არა გაათხარა მას კოლხეთი, აქეთ მოიწევდა ეს კაცი, მაგრამ რუსეთის აკადემიამ ალბათ იცოდა რას აკეთებდა, არ შემოუშვა აქ, იმიტომ რომ ქართველებს კიდე რამე არ გვეპოვა ისეთი, რომ მე რუსეთისგან თავი შორს დაგვეკავებინა და ერთმორწმუნეობაზე უფრო სერიოზული არგუმენტი რამე მიწაში არ გვეპოვა. ეს სხვა ჩვენს ჯერ კიდე ჩვენი ამოცანაა, რომ იქნებ რამე ვიპოვოთ. ამ შემთხვევაში ომე არის კლასიკური წარმომადგენელი ახალი ბურჟუაზიის. არაფერი რო არიციან, მაგრამ რო ეჩვენებათ, რო იციან. ნებისმიერი ადამიანი ასეთი აღწევს ხოლმე წარმატებას და ესაა პესიმიზმის საფუძველი, იმიტომ რომ რომანი ისე დამთავრდება, რომ ომე აყვავდება. და არ უნდა აყვავდეს ასეთი კაცი, მაგრამ სადაც გაიხედა, ყველგან ამას ხედავთ, იმ პატიოსანმა პოლკნერმა დაინახა სნოუპსები, ჩვენ საქართველოში ვხედავთ ახალ ბურჟუაზიას, მან დაინახა ეს ომე და სხვა. აი ომემ გამოავლინა ინიციატივა, გამოავლინა ინიციატივა, მოდიო, აგერ არისო იპოლიტიო, კაცი, ფეხით კივა და მოდი იპოლიტს გაუკეთოთ ოპერაცია და ომემ და შარლმა ექიმმა ერთად გაუკეთეს იპოლიტს ოპერაცია, რომელიც საბოლოო ჯამში იმით დამთავრდა, რომ ოპერაცია მარივარგა და იპოლიტს, რომელიც დადიოდა ამ ფეხით, უფრო ცოტა მონგრეული ჰქონდა, ეს ფეხი ბოლოს მოკვეთეს. და ამას ყველაფერს ესწრება ქალი. ცოლი. უყურებს რომ მისი ქმარი ჯერ ერთი ამ სულელი კაცის გავლენის ქვეშ არის. მერე ატარებს ოპერაციას, როცა ოპერაცია პირველ დღეები წარმატებულია, ემა მაღლა ცაში დაფრინავს სიხარულით ისე უხარია, მაგრამ მერე როცა გაერკვა რომ ოპერაცია წარუმატებელია, როცა ნამდვილი ექიმები გამოჩნდნენ და როდესაც ჩვენ დავინახეთ მეტყველებაში განსხვავება, როგორ მეტყველებს ომე, წერა კითხვის უიცი და
ნახევრად განათლებული და რო ამბობს რომ ისა ყველაფერს წორნე და ყველაფერს რო წიგნებს დაწერს და რო ყველას ყველაფერს ასწავლის მოკლედ ნაცნობი ტიპაჟი არის და უცებ მოდის ნამდვილი ექიმი ფლობერის მამა იყო ექიმი და აი შესანიშნავი ვიერის ექიმის სახე მან მამამისისგან აიღო პროფესიონალი და მაღალი დონის ქირურგი მოვიდა და თქვა რაც მოხდა სინამდვილეში რო ეს რა უნიჭობა ვინ გააკეთა რა სისულელეა როგორ შეიძლებაოდა ჟურნალებში დაახლოებით ახლა ჩვენც რო გვაქვს ასე თქვა ყვითელი პრესა და ასეთებში გამოქვეყნებული მასალი საფუძველზე ჩატარდა ის ოპერაცია რომელიც წარუმატებელი იყო. აი ემა ბოვარი ამ გარემოში არის. არავინ როგორც წესი როცა ამ რომაზე ლაპარაკობ, ამაზე არ ლაპარაკობ მე ხოლმე. არავინ არ ლაპარაკობ შალზე, არავინ არ ლაპარაკობ ომეზე, ყველა ლაპარაკობს იმაზე რომ ემამ გაიჩინა საყვალები. მაგრამ საფუძველი იმისა რაც გააკეთა ემამ არის ის, რომ აქ საკვარები არ გაიჩინო, არ შეიძლება. აქ წარმოუდგენელი ემა ბოვარი მე ვარო, რო თქვა პლობერმა, ამით მან თქვა, რომ მე ვარ ცხოვრების მხარეს. მე არა ვარ სიკტილის მხარეს. შარლ ბოვარი არის სიკტილი. ომე არის სიკტილი. ეს ახალი ბურჟუაზია, ეს გაუნათლებლობა, ეს იოლად ნაშონი ფული და ეს უვიცობა, ეს უწიგნურობა, ეს სიკვდილია, სიცოცხლე არის მხოლოდ იმ კრთაც რისკი და უბედურება გამოიხადა. ემას სიცოცხლე ნანახი არ ჰქონდა. ემა პირდაპირ სიკვდილში დაიბადა, სიკვდილში იზრდებოდა, სიკვდილში გათხოვდა, მაგრამ ერთჩვენიერ დღეს შარლს კიდევ ერთხელ გაუმართლა და იოლი დაავადებისგან მოარჩინა ვინმე მარკიზი ობერვილიე, რომელმაც მოიწვია თავის სასახლეში. ემა და შარლი აღმოჩნდნენ სასახლეში. ახლა წარმოიდგინეთ ემა ბოვარი, რომელიც არის ნამყოფი მამამისის ფერმაში და იმ პატარა სახლში, ტოსტში, პატარა ქალაქის პატარა სახლში, სადაც ასე თქვათ ცხოვრობს მისი ქმარი, მომჭირნე, უნიჭო, უფულო, უსახსრო და გაჭირვებული. აი ასეთი ქალი უცებ მოხვდა სამოთხეში. სასახლეში. და რა დაინახა სასახლეში? Ну, ჯერ ერთი ნახა ორი ისეთი ხილი, რომელიც ნანახი არ ქონდა, ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რამდენად უფრო შორს ვარ წასული ცივილიზაცია მაინც რა ქნა, როდესაც ჩვენ არც ერთი გვიყვრის და არც მეორე ემამ ნახა ბროწეული და ბანანი და ანანასი და გადაირიე. ბროწეული და ანანასი ნანახი არ ქონდა, წარმოვიდგინა არ ქონდა რომ ეგეთი რამ არსებობს. Ну, сначала საბჭოთა დროში ბროწეულზე რა გითხათ, ანანასზე ჩვენ საკმაოდ გაჭირვებით ვიყავით და ლექსებში ვიცოდით მარტო ანანასები, ბანანები და ასეთი, ასე შემდეგ. ეს რომ ნახა ეგ არაფერი, მან კიდევ ნახა რომ იატაკზე არის ცვილი წასმული. ჩვენებულად მასტიკა და გაუკმირდა ეგეთი რამ, ეგეთი რამ როგორ ექნებოდა ნანახი ახლა პირველ სართულზე მიწური ჰქონდა და მეორე სართულზე ჰქონდა ჯოულებრივი მორები გაფენილი და ეს იყო და ეს. პარკეტი არ ექნებოდა ნანახი და ნახა. მაგრამ ეს არაა მთავარი, მან დაინახა რომ ვიღაცას, ვიღაცამ ჩუმად კაცმა ქალს წერილი შეუცურა. და იმ ქალმა ეგრევე ეს წერილი გააქრო და მიხვდა რომ აქ საიდუმლოა, რომ აქ რაღაცა სხვა ამბები ხდება, რომ აქ არ არის მარტო ის, რომ ის ჰერცოგია და ჰერცოგინია და აქ სხვა ამბები არის და ბოლოს და ბოლოს ვიღაც ვიკონტმა საცეკვაოდ გაიწვია და ემა ბოვარი დამთავრდა. ემა რუო, ემა ბოვარი, ის ქალი, რომელმაც აქამდე ცხოვრება იცოდა და ეგონა რომ ის იყო ცხოვრება, უცებ აღმოაჩენს რომ ცხოვრება არ ცოდნია და არ უნახავს და ახლა არის ცხოვრება, რომელიც დამთავრდება ხუთ წუთში. გამოისტუმრებენ იქიდან, მეც აღარ დაპატიჟებენ არასოდეს და ემას დარჩება იმ ხელად კივილა და ოცნებად, ეგ რომ შვილი რო დაებადება, სახელს ვერ მოუფიქრებს, ახლა საფრანგეთში სახელის მოფიქრებას რა უნდა, ყველა ვიცით, რომელიც მინდა მიზღე როდისაა და იმას არ ქმევა ხოლმე, პირველში არაფერი პრობლემა არ არის, მაგრამ არა, არ მოუნდა ჩვეულებრივი ჟენევიის და სხვების დარქმევა და იქ რომ ყური მოკლა რაღაცა უცხო სახელს ბერტა დაარქვა ქალიშვილს, რომელსაც საწყალი უბედური ბავშვი აღმოჩნდა. აი მაგის შემდეგ ემა გამოიცვალა. ემა გამოიცვალა იმიტომ რომ მან ნახა სიცოცხლე და მან ნახა სიკვდილი და მან ნახა რომ სიცოცხლე ესაა საიდუმლო, ესაა ვნება, ესაა სიყვარული, ესაა რაღაც სხვა და არა სოფლის მოვალეობის შესრულება მკვდარ შალთან. რომელიც დადის ამ თავის პატარა-პატარა საექიმო საქმეებს აგვარებს,
რომელიც ამ პროვინციულ ქალაქში იმიტომაც არის, რომ დიდ ქალაქში გადასული სეშინია, ნამდვილი პრაქტიკის სეშინია და აქ პატარა მოტეხილობებში არ უშავს არის გარკვეული. და ემა ბოვარი დაინახავს კაცს. თან უნდა გითხრათ ეს ახლა ძალიან ძვიერი ავტორია, ხო გითხარით, წერილების მწერალია, მასწავლებელი მწერალი, დიდასკალოსი მწერალია. ამიტომ მას არ აქვს ასე რომ დაინახა კაცი და იმ თუ დაინახა. აი ასეთი რამე არ მოხდება. მან დაინახა კაცი, კაცმაც დაინახა ემა ლეონ დიპუი არის კაცი, რომელიც იურიდიულს სწავლობს, იურიდიულს და პარიზში უნდა წავიდეს მალე და რომანტიკული გზნობა ჩაისახება, მაგრამ უფრო შორს ვერ წავა. მოწონთ ერთმანეთი, მაგრამ უფრო შორს არ წავიდა ეგ ამბავი და ლეონი წავიდა პარიზში. ამ შემთხვევაში ემა უკვე ყველაფრისთვის მზადა. როდესაც შემთხვევით მის ცხოვრებაში გამოჩნდება მეზობელი არისტოკრატი, დიდარი, ცხენოსანი და საერთოდ თავისუფალი კაცი როდოლფ ბულანჟე. და როდოლფ ბულანჟე არის ის კაცი, რომელიც მოხიბლავს ემას და ემას ქმარი გულუბყვილოდ თქვის, რომ ემასთვისო ძალიან სასარგებლო იქნება ცხენით გასეირნებაო. ამის შემდეგ ამ ადგილთან დაკავშირებით ერთი დიდი მწერალი საყვედურს ეუბნება დიდ მწერალ ფლობერს. ეს პირველი მოსაყვედური მწერალი, მაგას უყვარდა ხოლმე საყვედურები, ასეთი მწერალი იყო, მიიხსენება თვითონაც შესანიშნავი რომანების ავტორი. ეს არის ნაბოკოვი, ვლადიმერ ნაბოკოვი ამბობს, რომ აი წარმოიდგინეთო, ემა ცხენზე ამჯდარა ცხენზე მოულოდნელად, რომელიღაც თავში დაჯდება ცხენზე და გააჭენებს. ხო ეს ასე არ შეიძლება მოხდეს, ეს იცის ახლა. ეგ არისტოკრატი კაცი იყო, ცხენოსნობის მეტი რა იცოდა, ალბათ უნდა დაუჯეროთ ამ შემთხვევაში ბატონ ნაბოკოვს. მაგრამ ჩვენ ვართ მკითხველები და ჩვენ აბსოლუტურად არ გვადარდებს ეგ ამბავი ემამ, რატო გააჭენა ცხენი თუ კი არ იცოდა ცხენოსნობა. ჩვენ იმასაც დავიჯერებდით, ველოსიპედზე რო შემჯდარი იყო და გაეკროლებინა, არ არის პრობლემა. იმიტომ რომ ფოლკნერი მათყუარა მწერალია, როგორც ყველა მწერალი, რა თქმა უნდა, მაგრამ მთელი მისი ძალა იმაში მდგომარეობს, რომ ამ ხელა მხილების მერეც აღარ არის ნამხილი, იმიტომ გჯერა რომ დაჯდა და გააჭენა. დიახ, ასე მოხდა. ემა ბოვარიმ გააჭენა ცხენი. მისმა ქმარმაც გულუბყვილომ დაიჯერა, რომ ეს კაი იქნება, მისმა და გააჭენეს ცხენები ახლა. იმისი იყო ორივე ცხენი, ბუნებრივია, სადაც რუდოლფის იყო. დინარის პირას შეჩერდნენ, დაისვენეს და იქ ემა როდოლფს დანებდა. აი ეს არის ადგილი, რომელზე ჩვენ გვეგონა, რომ რაღაცა იქნებოდა დაწერილი, რახან სასამართლო პროცესი იყო, კაც უსინდისობაში და უზნეობაში ედებოდა ბრალი და მე მეგონა რაღაცა მაინც იქნებოდა, რასაც ისე ჩვეულებრივ რომანებში არის ხოლმე, რომელზე რაღაც ხელი, ფეხი, რაღაცა მაინც არ ნახსენები, არაფერი. არც ტანსაცმელი, არც ხელი, ფეხი, არაფერი არ არის ნახსენები, უბრალოდ დანებდა. და გახდა მისი საყვარელი. და გახდა თავხეთი. ემა გათავხეთდა იმდენად რომ უშიშარი გახდა. ეს ყოველთვის გვაფიქრებს ჩვენ მკითხველებს, ადამიანებს, კაცებს განსაკუთრებით, როგორ ბედავენ ხოლმე ქალები, რომ ასეთ საქმეში არიან ხოლმე, როგორ არეშინიათ ქმრების, ან როგორ არეშინიათ საზოგადოების. ემა რატო იყო ასეთი თამამი? ემა იმიტომ იყო ასე თამამი, რომ სიცოცხლე ჯობია სიკვდილს. ემა იმ რუდოლფთან ცოცხალი იყო და სახლში მკვდარი იყო. მთელი ამბავი ეს არის. იმიტომ რუდოლფი ეს იყო რომანტიკა, რუდოლფი ეს იყო გადაცება. რუდოლფი ბოლოს ეს იყო მოგზაურობის სწრაფვა და სხვა და რუდოლფთან ემა მოიფიქრა, რომ ისინი გაიქცევიან. ანუ ემას მოუნდა არა მარტო ასე ვთქვათ სიცოცხლის ჰაერის შესუნთქვები ხანდახან. სიცოცხლის აბები, ან სიცოცხლის შხაპი, ან რა ვიცი, რაღაც ცოტა ხანდახან და მე ეს იმაში უნდა დაბრუნებულიყო სიკვდილში, არამედ მოუნდა საერთოდ სიცოცხლე, მოუნდა რომ სადმე გაიქცნენ, სადმე იტალიაში, აზურის კუნძულებზე, სადმე. და ის კაცი დაითანხმა, იმიტომ ემა კარგი იყო, ემა მოწონდა, რომ ძალიან მოწონდა. ემა ბოვარი ყველას მოწონდა, განსაკუთრებული ქალი იყო, გარეგნული და ასევე შინაგანი თვისებებითაც. ცარიელი ქალია ხანდახან ამბობენ, არ დაიჯეროთ ხალხო, წაიგითხეთ წიგნი. ცარიელ ქალებზე ვინ იტყოდა? მე ვარო. რომელი მწერალი იტყოდა ცარიელ ქალებზე? მე ვარო. რა თქმა უნდა, ემა ბოვარი საინტერესო ქალი იყო. შინაგანი მისი სამყარო იმდენად ღრმა არ არის, როგორც თქვა ანა კარენინას, სამაგიეროდ მისი ტოლვა,
რომ შეინარჩუნოს ეს სიცოცხლე და სიყვარული და მისი მუდმივი ზრუნვა იმაზე, რომ ფინანსურად იქით და იქით გადაუხადოს, საჩუქრებით გააოსოს თავისი საყვარელი, ეს მისი ფანტასტიკური სურვილი, ფრანგული სურვილი, როგორც ამბობენ, იმიტომ რომ ეს ფანქალებს ახასიათებს, ამბობენ, იმიტომ რომ რაღაც სხვა კაცები სხვა ქვეყნებიდან ასეთ ინფორმაციას ნაკლებად იძლევიან, რომ ქალები არჩენენ მათ, თუმცა ალფონსები ყველგან არსებობენ, მაგრამ ეს კაცი რუდოლფი არ იყო ახლა ემას არჩენი, მაგრამ საჩუქრები მოწონდა და ემა ყოველთვის ჩუქნიდა საჩუქრებს და აქ მან იპოვა კიდევ ერთი ახალი ბურჟუა, ვინმე ლერე, რომელიც კაცმა რომ თქვას აპოსტროფის გარეშე რომ წავიკითხოთ, ბედნიერს ნიშნავს და ამ ირონიული სახელით გამოხატა ფლობერმა, ვინ არის ბედნიერი ახალ საფრანგეთში, ვის ხელში ვარდება ბედნიერება, ვის ხელში ჩავარდა მატერიალური სიკეთე და მერე ჩავარდა ბედნიერება, ვინ არიან უბედურები. უბედურები არიან იმასნაირი ადამიანები, ბედნიერები არიან ვაჭრები, რომელთაც ჩაიგდეს დიდი თანხები და ამ გულუბრყვილო ხალხის ხარჯზე არიან. ეს ერთი კაცი რო ვერ დაიყოლია და ბოლოს იმან უარი თქვა, გაქცევა არ მოუნდა იმასთან ერთად. ამასობაში მისი პირველი სატრფო, რომელთანაც არ ქონია რომანტიკული ურთიერთობა, დაბრუნდა და ლაგარდის ეს მომღერალი იყო, რომელიც ასევე ცნობილი იყო თავის სასიყვარულო ისტორიებით, ლაგარდის ოპერის სმენისას მიხვდა, რომ ლეონს უნდა დანებდეს და ლეონს დანებდა. ეს დანებება კი არის დაწერილი ისე, როგორც არასოდეს არავის არაფერი არ აღუწერია. მე მგონი ამერიკელებს უნდა მოწონდეთ ეგ ადგილი, იმიტომ რომ ამერიკაში ყოველი 10 ქალიდან 9-მ განაცხადა, რომ ქონია სექსი მანქანაში.